წარმომადგენელი, მანამდე მოისმინოთ კომენტარები, რომელიც ამ გაერთიანების ირგვლივ დღეს გაკეთდა. დატოვებ პატაბურჭულაძის პარტიას. დატოვებ იმიტომ, რომ ეს აღარ არის პატაბურჭულაძის გაერთიანება. ჩემ და სამწუხაროდ დღეს ეს უკვე არის ძალა, რომელსაც მართავს პავლე კუბლაშვილი, გიორგი მელაძე და რომელიც ემსახურება ბიძინა ივანიშვილის ინტერესებს. სამწუხაროდ პატაბურჭულაძე ამ გაერთიანებაში აღარაფერს წყვეტს. ის მას არც სის ფორმირებაში მიუღია მონაწილეობა. ის გაერიდა პროცესს და ამერიკის შეერთებული შტატებიდან წაიკითხა პავლე კუბლაშვილის მიწოდებული სია. თუ ბარიერს გადალახავს, პარლამენტში გახდება ქართული ოცნების დამატება. ბატონმა გიორგიმ თავიდანვე იცოდა ამ გაერთიანების შესახებ. გაერთიანება დაახლოებით ერთი თვის წინ მოხდა და მისთვის ეს პარტია აღმოჩნდა გაყიდული და მიუღებელი მხოლოდ მას შემდეგ, რაც მან ვერ მიიღო სასურველი ადგილი სიაში. ნამდვილად დიდი სირცხვილია ისეთი ტყუილის თქმა, რომ სია ჩვენ გუნდს არ შეუქმნია. ისიც ტყუილია, თითქოს პატაბურჭულაძე არ მართავს პარტიას და ისიც თითქოს სიის ათეულში პატაბურჭულაძის მხოლოდ სამი წევრია. ძალიან დიდ სინანულს გამოთქვამ, რომ გიორგი რუხაძე აღმოჩნდა ადამიანი, რომელიც მოქმედებს სპირადი წენის და ვიწრო კარიერული ინტერესით. დავით ჯანდერი ახლა ჩვენი სტუმარია. საღამოშვიდობის, ბატონ დავით. საღამოშვიდობის. ბატონ დავით, განცხადება, რომელიც დღეს გააკეთა გიორგი რუხაძემ თქვენი გუნდის უკვე ყოფილმა წევრმა, შემდეგ კიდევ უფრო განავრცოდა და დააკონკრეტა. მან თქვა, რომ მილიონობით დავალიანება იყო პარტიაში. და მას შემდეგ, რაც გაერთიანება შედგა, დაიწყო ამ დავალიანების გასტუმრება. 10 მილიონ ლარს აღემატება ეს დავალიანება და ამ ხელა ფულს 1-2%-იან პარტიაში არავინ ჩადებს. შეგიძლიათ უფრო მეტი გვითხრათ, ან რაიმე სხვა ინფორმაცია მოგვაწოდოთ ამ 10 მილიონიან დაფინანსებასთან დაკავშირებით? პირველ რიგში, მოდი დავიწყოთ იმით, თუ რატომ გაკეთდა დღეს ეს განცხადება. ბატონი გიორგი 8 სექტემბერს გავიდა პარტიიდან ქალბატონ ხათუნასთან ერთად და ცალკე რამდენიმე დღის შემდეგ განცხადების გაკეთება ვერაფერს ვერ შესცენს, ვერ დააზიანებს ამ პარტიას იმის დემონსტრირებისთვის, თითქოს ეს მუდმივმოქმედი პროცესია. გასვლის ერთადერთი მიზეზი გახლდათ ის, რომ ქალბატონი ხათუნა და ბატონი გიორგი ვერ მოხვდა მათთვის სანატრელ ხუთეულში. ხა რაც შეეხება მეორე ნაწილს, მე ძალიან მწუხვარ და ბატონ გიორგიზე განსაკუთრებით მწყდება გული, მაგრამ ეს რომ არ იყოს ის სიტუაცია, რომელიც საჭიროებს მართლაც ნამდვილად დეტალურად განმარტებას და ეს რომ ამის უკან რომ არიდნენ სხვა ადამიანები, რომლებიც ამ პარტიაში არიან, მაშინ ამასაც არ ვიტყოდი. მაგრამ რამდენიმე დღის წინ უშუალოდ ბატონმა გიორგი მე მითხრა პირად საუბრებში, მე შენ გაფრთხილებ, თუ მე ხუთეულში არ მოხდი და მე გავედი, მაშინ ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ეს პროექტი არ შედგეს. სავარაუდოდ ბატონი გიორგი მე ნამდვილად ვერ წარმომედგინა, რომ ის მართლა ასე გააკეთებდა. ის როგორც ჩანს ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ პრობლემები შეექმნას, ზიანი მიადგეს ამ პარტიას და რასთავარია თვითონ შეინარჩუნოს აქტუალობა. რაც შეეხება თქვენს მიერ დასახელებულ 10 მილიონს, არავითარი 10 მილიონი პარტიაში არ არსებობს. ეს არის აბსოლუტური აბსურდი და ნამდვილად ბატონ გიორგის იმაზე მეტი ინფორმაცია არ აქვს და არც არასდროს ჰქონია ამ პარტიაში, ვიდრე მე მაქვს. არავის გამო არ ვაპირებ არც ერთი სიტყვა ტყუილი ვთქვა და შემდეგ მეორე დღეს შემცხოს და შემეშინდეს ჩემს მიერ ნათქვამის სიტყვების. რა თქმა უნდა, პარტიაში იყო ფინანსური პრობლემები და დღესაც რჩება ფინანსური პრობლემები. ჩვენ გვყავდა შემომწირველები, რომლებისგანაც კანონიერად ვიღებდით შემოსავლებს. ბიზნესი სრულიად იქნა დატერორებული ხელისუფლების მხრიდან და ეს გრძელდება დღემდე და მათ შორის იმ კუთხით, რაც უკავშირდება შემომწირველების დაბარებას მუდმივად და თავარი ბრძოლა სწორედ გაჩაღებულია პატაბურჭულაძე სახელმწიფო ხალხის წინააღმდეგ იმისთვის, რომ დაშინებული იყოს ეს ხალხი. გაერთიანება პირველ რიგში სხვა ძალებთან ერთად მოხდა უმთავრესად იმ პოლიტიკური პლატფორმის ირგვლივ და ღირებულებების ირგვლივ, რომელზეც არაერთხელ ჰქონდა საუბარი ბატონ პაატას, თუმცა რა თქმა უნდა იყო სხვა პრობლემებიც და გაერთიანებამ შედეგად მოიტანა ის, რომ ყველამ და არა რაღაც განსაკუთრებული თანხის ირგვლივ ყველამ თავისი რესურსის გაერთიანება მოახდინა. ბატონი გიორგი დღეს რომ საუბრობს ან ქალბატონი ხათუნა გაერთიანების სიცუდის შესახებ, ძალიან გულდასაწყვეტია რბილად რომ
ვთქვათ, იმიტომ რომ ამ შენობაში, აი სწორედ ამ სტუდიაში, სადაც მე ვარ, აი ამ ოთახში, აქ ხდებოდა ის შეხვედრა, რომელსაც 35-ზე მეტი ადამიანი ესწრებოდა. ქალბატონი ხათუნა დიდი რამბებით ხოტბას ასხამდა ამ ამ იმას გაერთიანებას და ბატონი გიორგიც ძალიან კმაყოფილი იყო ევროპული არჩევანის ირგვლივ გაერთიანებასთან დაკავშირებით. ამის შემდეგ იყო ის, რომ მეორე დღეს ქალბატონი ხათუნა გამოჩნდა ეთერში და თქვა, რომ მას ფეხით კიოდა და ამიტომ საერთო ფოტოზე არ იყო დაფიქსირებული. შემდგომ იყო წარმოდგენები, წარმოადგენენ აღმოსავლეთ საქართველოს მაჟორიტარი კანდიდატები, წარმოადგენენ დასავლეთ საქართველოს მაჟორიტარი კანდიდატები, აჭარის კანდიდატები, ცალკე და თბილისის კანდიდატები. ყველა ამ შეხვედრაზე იმყოფებოდნენ ისინი, არათუ იმყოფებოდნენ, არამედ სიტყვითაც გამოდიოდა ქალბატონი ხათუნა ხსნიდა და მხარი დაუჭირე თუ ამბობდა ამ გაერთიანებას. ამიტომ დღეს საუბარი იმაზე, რომ ისა გაერთიანება იყო საფუძველი იმის, რომ ისინი წასულიყვნენ სხვა იმაში ეძიათ საკუთარი მომავალი, ეს აბსოლუტურად არასწორია. დიახ, ბატონ დავით, აი თქვენ აკეთებდით განცხადებას პაატა ბურჭულაძის პარტიის ლიდერები, რომ უშიშროება გებრძოდათ, რომ ფინანსები გადაგიკეტეს. ხომ არ იყო ეს ერთგვარი ხაფანგი თქვენთვის, რომ გადაგიკეტეს ერთი რესურსი და მიწვევა მიიღეთ უკვე სხვა გაერთიანებიდან, სადაც ფინანსები იქნება სხვისი? აი ამ შემთხვევაში თქვენი პარტია, კონკრეტულად პარტია, ამ გაერთიანებაში შესვლით გაძლიერდა და გადარჩა თუ დასუსტდა? მე გეტყვით პირდაპირ, რომ სია, პარტიული სია არის ინდიკატორი იმის, თუ რასთან გვაქვს საქმე. დღეს, როდესაც საუბრობს ყოფილი ჩემი კოლეგა აქ ორგანიზაციაში იმის შესახებ, რომ გაიყიდა პარტია და ვთქვათ, ესეთ რაღაცებს აქვს ადგილი, ძალიან მაინტერესებს ზუსტად სიის გამოქვეყნების წინა დღეს, შუაღამემდე, როდესაც იმყოფებოდა აქ, მაშინ არ იყო პარტია გაყიდული და გაიყიდა მაშინ, როდესაც ის არ აღმოჩნდა ხუთეულში? ეს არის აბსოლუტურად არასწორი. არავითარ გაყიდვას ადგილი არ ჰქონია. სია არის დემონსტრირება იმის, თუ რა პოზიცია აქვს და როგორი დომინანტური პოზიცია აქვს პაატა ბურჭულაძეს ამ ბლოკში. საუბარი იმის შესახებ, რომ პაატა ბურჭულაძის პარტიიდან ათეულში მხოლოდ სამი ადამიანი არის, აბსოლუტური ტყუილი და სიმართლის არ შეესაბამება. სესკოში არის წარდგენილი სია გვარებით და სახელებით და გასწვრივ არის მითითებული ყველა იმ ადამიანის პოლიტიკური კუთვნილების შესახებ, რომლებიც არიან ამ სიაში. ათეულიდან ხუთი ადამიანი არის პაატა ბურჭულაძის, უშუალოდ პაატა ბურჭულაძის პარტიის წევრები. რაც შეეხება 30-ს, იმიტომ რომ 30 გამოვაცხადეთ ჩვენ, 30-დან 17 არის პაატა ბურჭულაძის, უშუალოდ პაატა ბურჭულაძის პარტიის წევრები. 197 ადამიანიდან 198 ადამიანიდან არის 111-ზე მეტი ადამიანი. ამიტომ ფინანსური პრობლემები ახსენეთ, თქვენ ახსენეთ ფინანსური პრობლემები და სულ ამბობდით ამას მანამდეც გაერთიანების შექმნამდეც, რომ ჰქონდათ ეს პრობლემები, რომ გიქმნიდნენ ამ პრობლემებს. მე მაინტერესებს იმ გაერთიანებაში, სადაც თქვენ ამბობთ, რომ დომინანტური პოზიცია გაქვთ სიის მიხედვით, ვინ არის დომინანტი ფინანსურად ამ გაერთიანებაში? ფული ვის მოაქვს მარტივად, რომ ვიკითხო? მე ესე არ ვიტყოდი, რომ ვინმე აქვს ფინანსური თვალსაზრისით დომინანტური მდგომარეობა. აქ მოქმედებს ის პრინციპის, რაც ნორმალურ პარტიაში შეიძლებოდა და ნორმალურ კოალიციაში მოქმედებდეს. ჩვენ დღესაც ყავს შემომწირველები, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ ყავს შემომწირველები. ყავს და ეს ინფორმაცია საჯარო არის აუდიტის სამსახურის ვებგვერდზე, მათ შორის ყოველდღიურად, დღეში ზოგჯერ ორჯერაც კი ვახდენთ ინფორმაციის მიწოდებას აუდიტის სამსახურისთვის ყველა იმ საქმიანობის შესახებ, რასაც ჩვენ ვახორციელებ და კანონ ლობის მიხედვით ეს არის ღია. ამიტომ ვისაც რა შემოწირულობა აქვს, ის იმ შემოწირულობით გება საერთო ყულაბა. ამიტომ საუბარი იმაზე, რომ ჩვენ არ გვაქვს თანხები და სხვა აქვს თანხები, ეს უბრალოდ არასწორია. უბრალოდ შესაძლოა გარკვეულ რიგ შემთხვევებში ჩვენთვის განხორციელებული შემოწირულობა იყოს ზოგჯერ უფრო ნაკლები, ვიდრე სხვა აქვს, მეორე დღეს ეს იყოს შეცვლილი. ამიტომ საუბარი იმაზე, რომ ფინანსური მდგომარეობა რაიმე სახის ზეგავლენას ახდენს, ეს არის არასწორი და ამის დადასტურება არის სწორედ ის, რაზეც გესაუბრეთ, სია, რომელიც ჩვენს მიერ იქნა ცესკოში წარდგენილი და რომელშიც დომინანტური მდგომარეობა სწორედ. კიდევ ერთი განცხადება, რომელიც რუხაძემ გააკეთა, მან თქვა რომ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური მძევალია დღეს პაატა ბურჭულაძე და რომ რეალურად ეს სია დაწერა პავლე კუბლაშვილმა და ამერიკაში წაიკითხა ჩამოწერილი სია პაატა ბურჭულაძემ. რა სიტყვით ამის შესახებ? დიახ,
ეხლა გეტყვით ამაზე. პირველ რიგში მე ძალიან მიკურს, იმიტომ რომ ქალბატონი ხატუნა მაგალითად ამბობს, რომ ნაციონალური მოძრაობის მძევალია პაატა ბურჭულაძე. გიორგი რუხაძე ამბობს, რომ ჩვენ ვართ მძევალი ბიძინა ივანიშვილის. Ну, პირველ რიგში ჯობს, რომ ჩამოყალიბდნენ რომელი არის მართალი. მეორე რაც შეეხება პავლე კუბლაშვილს, არავითარი მონაწილეობა და სრული პასუხისმგებლობით ვამბობ. სის ფორმირებაში არ მიუღია არავის გარდა ინდივიდუალურად პოლიტიკური მოძრაობა პაატა ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხისთვის. ბლოკში შემავალ სუბიექტებს არავითარი მონაწილეობა არ მიუღიათ სის იმ ნაწილზე, კვოტის განსაზღვრულ იმ ნაწილზე, რომელიც ჩვენთვის იყო მითითებული. შეხვედრას, რომელზეც უნდა გადაწყვეტილიყო, ჯერთი იდეას რაც შეეხება იმას, რომ პაატა ბურჭულაძემ წაიკითხა ესეა, ეს იდეა იყო ყველასი, რომ იქიდან გამოეცხადებინა და ბატონი გიორგიც აღფრთოვანებით შეხვდა ამ იდეას. ამიტომ თვითონ სის გამოცხადება საიდან მოხდებოდა, ამაში უცხო არაფერი არ არის. ეს მასთანაც იყო შეთანხმებული და თვითონაც მისგანაც იყო მოწონებული. რაც შეეხება თვითონ სის ფორმირების წეს, როგორც გითხარით, ექსკლუზიურად პაატა ბურჭულაძის გუნდის წევრებმა მიიღეს გადაწყვეტილება. შეხვედრა, რომელზეც მიმდინარეობდა მსჯელობა, ისიც ესწრებოდა ქალბატონი ხატუნაც ესწრებოდა, დაისვა საკითხი იმის შესახებ, თუ როგორ უნდა მომხდარიყო ფორმირება სის. უმეტესობა ამბობდა იმას, რომ და დღეს სხვადასხვაში ძალიან უცნაური არის, როდესაც პაატა ბურჭულაძეს ერთპიროვნულ მმართველობაში შედანაშაულებენ, იმიტომ რომ თვითონ ბატონი გიორგი და ქალბატონი ხატუნა იყო მომხრე იმის, რომ პაატა ბურჭულაძეს ერთპიროვნულად მიეღო გადაწყვეტილება სიასთან დაკავშირებით. სავარაუდოდ იმისთვის, რომ ზეგავლენა მოეხდინათ მასზე, დანარჩენი ნაწილი გუნდის ყველა ამბობდა იმას, რომ გუნდს უნდა მიეღო გადაწყვეტილება და გუნდის მიერ ჩამოყალიბებული იქნა ყველა ის კრიტერიუმი, რომლის მიხედვითაც უნდა მომხდარიყო სის ფორმირება. დღეს სია, რომელიც არსებობს, მე ვამბობ, იმ ნაწილზე სის, რომელიც არის უშუალოდ პაატა ბურჭულაძის, ეს არის შედგენილი სია გუნდის მიერ და ხელმოწერილი გუნდის მიერ და ძალიან დიდი მადლობა პაატა ბურჭულაძეს იმისთვის, რომ მან ერთპიროვნულად კი არ მიიღო ეს გადაწყვეტილება, არამედ მიიღო გუნდის მიერ შეთავაზებული სია. ამიტომ საუბარი იმაზე, რომ ვინმე სხვამ, არათუ პავლე კუბლაშვილმა, საერთოდ არავის სხვას გარდა პაატა ბურჭულაძის გუნდისა მონაწილეობა არ მიუღია ამ სიის ფორმირებაში, ამას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით და ნამდვილად დღეს თქვი პრესკონფერენციაზე და კიდევ ვიმეორებ, ოდესმე თუ კი გამოჩდება, სადმე გახდება ცნობილი, რომ პაატა ბურჭულაძის გუნდის გარეშე და მე ვიყავი ჩართული თავიდან ბოლომდე, არავინ იმაზე უკეთ არ იცის პროცედურულად როდის რა ხდებოდა ამ სიის შედგენასთან დაკავშირებით, ვიდრე მე ვიცი. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ისე პაატა ბურჭულაძემ დაწერა ეს სია, ამას ამბობთ, ისე რომ ვთქვათ, არა, გუნდმა დაწერა ეს სია, გუნდმა დაწერა ეს სია და პაატა ბურჭულაძემ გაიზიარა ის სია, რომელიც გუნდის მიერ იქნა მიწოდებული. გუნდმა არათუ ვინ შედიოდა აი ამ გუნდში, ყველა ერთად ხო ვერ დაწერდა, რამდენი ადამიანი ვინ წერდნენ, ვის გულისხმობთ ამ გუნდში, როდესაც ეს კოალიციური სია დაიწერა? ესე იგი, გეტყვით, სამ ადამიანს არ მოუწერია ხელი მხოლოდ ამ სიისთვის, დანარჩენები ყველანი, ვინც არიან პარტიის штабში, ვინც არიან ასევე ლიდერები, ვინც არიან წამყვანი ადამიანები, ყველა მათ მოაწერეს ხელი ამ სიას და კიდევ ერთხელ მადლობა მინდა უთხრა პაატა ბურჭულაძეს, რომელმაც გაიზიარა გუნდის მიერ შედგენილი სია და ინდივიდუალურად მასზე ზეგავლენის მოხდენის გზით არ ყოფილა მიღებული არავითარი გადაწყვეტილება სიასთან დაკავშირებით. გმადლობთ, მეტი დრო არ დაგვრჩა, მაგრამ ვფიქრობ, რომ